დარწმუნებული ვარ რომ საარჩევნო და პოლიტიკურ კალენდარს არაფერი ემუქრება. ყოველ შემთხვევაში დღე ამ წუთის მდგომარეობით უშუალოდ კორონავირუსის ქცევასთან დაკავშირებით რა პროგნოზის გაკეთება შეიძლება სპეციალისტების და პროფესიონალების პროგნოზე და ანალიზზე დაყრდნობით, ანუ რა მაქვს შედელობაში, ჩვენთან არჩევნები დანიშნულია ოქტომბრის ბოლოსთვის და საქართველოს კონსტიტუციით არჩევნებს საფრთხე ემუქრება ერთადერთ შემთხვევაში, თუ უშუალოდ არჩევნების პერიოდში გამოცხადებულია ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობა. ანუ კონკრეტულად ჩვენ თუ ოქტომბერში გვჭირდება საგანგებო მდგომარეობა. იმდენად რთულადაა ვითარება, რაიმეს გამო. ამ წუთის მდგომარეობით ეს პროგნოზები არამხოლოდ საქართველოს შეერთებულ სოფლიოში მიანიშნებენ იმაზე, რომ კალენდარს არაფერი ემუქრება.